მაგრამ ასე იგი მეუღლეს ასეთი წუნდებული 13 წლიანი ნაძვი მოუტანა შუაში ასეთი გრაფიკებული იყო და აი ესეთი საყვარელი ესე აი ამას კრეატივი ქვია მართლა მაგრამ ამდენ წვალებას რაღაცა კარგი იყიდა ნორმალური შეიძლება უბრალოდ თანხა დაზოგეს და ანუ კიდე აა შესაძლებელი ხო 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 რომელიც არა შემდეგ ნახოთ ესე იგი ხო, აი ეს არის კიდე ძალიან საინტერესო, როცა არ დაგვიდა. ესეთი მექნება მე წელს, როცა არ მაქნა, ძუ რაღაცა მომა. ესე ინდექს მომხარებას თურმე გარდაეცვალა მშობელი, რომელიც ამ ლეგვის დეკორატიულ ხესებს თავდა საშობაო და იმის პატივსაცემად მოურთავს ზეს და მოგა ჩვენთვის ეს არის ნაძვის ხე. კი ბატონო, აი ეს მიყვარს, ნაძვის ხე შტაბი. ნახე რა მაგარია. კი ბავშვიც ხარობს და მშობელიც გაერთიანებული. ნაძვის ხე ლამპიონებსაც შემოგთავაზებთ ახლა. აი ესე გამოიყურება თავიდან კოუზები მეგონა, მაგრამ მე მივხვდი რომ ლამპიონები იყო. და ეწერა პრინციპში ისე ვარ მივხვდი. კი ბატონო, უცხო პლანეტელთა თეფში იტაცეთ ძროხას. ძალიან მაგარი და რა თქმა უნდა კატა ყველაზე უხასიათო ამან. შოტლანდიის ქალაქ ულაპულში ნაძვისხე მეზღვაურთა 400 წალი წყალქვეშა ხაფანგით ააწყეს. ხო კი კიბორჩხალები დასაჭერი ხაფანგი ხო ეგეთი ამბავია შემდეგ ესე იგი ფლამინგოების ნაძვისხე ეს არის ფილადელფიის ზოოპარკის შესასვლელთან ხო ესე და ტორტოს გავსდა ხო მოგეც ეს არ მომეც მე უფრო ტორტი მომინდა ამ შემთხვევაში ამას რო შევხედე რაღაც ეგეთი ფერი აქვს ამის ავტორმა კი თვითონ შექმნა ეს დიზაინი ნაძვისხის დიზაინი და პლანეტები და რაღაცა განვითარების რაღაცა მინიმალისტურად მაგრამ უცებ ბაბახ ყველაფერი დაალაგდა შემდეგი სუკულენტი ნაძვისხე ხო სუკულენტი რატო ვერ გავახარე სახლში არ ვიცი მაგრამ მაწი მეწოდინება რას უზავ მე ხვაზე ხარობს და უბედურებაზე და შენ რატო ვერ გაახარე ხასიათების ამბავი მგონია მე სოფლი ხო სოფლი შენებას რა უნდა სოფლი ნაძვისხე ხო აი ესე რაღაცა იყიდა ამის მსგავსი ხომ მქონდა ჩვენს ხო სტუდიაში ხო რაღაცა არასწორად ხო არ მახსოვს თქო ხო ძალიან ამაზი იყო და ყველა მივჩერებოდით და ესე გამოიყურება მოკლედ ეს გავიხსენოთ ჩვენ ნაძვისხეც ამ დროს ნაძვისხე გადაყრილი ბოთლებისგან აი ტაში და ბრავო იმ ადამიანებს ვინც ასე მოიქცა გაგახაროთ ღმერთმა და შემდეგ კიდევ ერთი ნაძვისხე მოკიაფე ცედრები თო ასე ეწერა ამას მოკლედ ხო ნუ რა ვიცი ხა დიდი ვერაფერი განსაკუთრებული და აი ეს დედამოწრა შულს ახლა მაინც იყიდე ნაძვისხეო და აა უი ეს არის ცედრებით კაცო ფოტოები ამერია ბოდიში ხართ ეს არის მოკლედ ლიმნის ცედრებით გაკეთებული ნაძვისხე და შემდეგ აი ეს ხო დედამოწყვეშულს ახლა მაინც იყიდა ნაძვისხე და იყიდა დუდებს ასე და მორთო მორთვა ეზარება ხო ნუ გაწყობა ეზარება და მორთო ხო ასე რომ შეგიძლიათ სიტყვაშიც გამოიჭიროთ ადამიანები თუკი არ გინდათ უბრალოდ ნაძვისხის გაწყობა რა თქმა უნდა თქვენი ნებაა ჩემი ნება ნამდვილად არ არის ეს ხო და შენი მოსართავი შენ მორთე უკვე და ძალიან ლამაზად მოგეთხოვეთ შეგიძლიათ იმედის დილის Facebook გვერდზე ასევე ამ ვიდეოს ქვეშ გამოგვიგზავნოთ სურათები და გვაჩვენოთ თქვენ როგორი ნაძვისხე გაქვთ ძალიან ძალიან მიყვარს ნაძვისხე ხო და მინდა რა მე არ მაქვს კი და ძალიან პატარა მაგრამ მე მომინდა ჩვენ არ განვიკითხავთ ნაძვისხეებს ამ თემაზე მეგობრები არ განვიკითხავთ ყველა ნაძვისხეს აქვს არსებობის უფლება